შუბლზე გახაზია შენი ბედისწერა. გეყო ფანტაზია, მე ვარ შენი წერა. ოჰ, შენს გამომიჩნდი გიჟი მაიაკოვსკი. წითელ დროშას კოცნი, თუ გწამს უდროშობის. Upro udroobit vici tavsi martleb, me gagasa martleb. Ktkhout jer gametsanit. Me tkven vergitsanit. Tkven mlanzghavt gulghrzobit. Brzandebit utsnobi. Me sheni mteri var. Da sheni moqvare. Qvelaze meti var. Unda shemiqvaro. Მე არ ველოდები ბედის მატარებელს. თავი დამანებე. ვარ შენი სინდისი. სინდისი? სინდისი. თუ გინდა ცხოვრება მომყევი, მიმნებდი, თუ არა იქნები ქალებში, ლიფებში, იეროგლიფებში. გეღოფა! შეწუხდი? აიღე ბებუთი, თუ გჯერა ცხოვრების და თუ ხარ ცოცხალი, მომკალი. ჩამოწვა სიბნელე. ღამეა, შიშია, მიცდიან? შეხედე სიბნელეს, სიბნელეს სახეში, სიბნელეს ტყუილად, ტყუილად უფთხიან. ეს მას არ უთქვია. ის გაქრა ღამეში, წამებში.